მოგესალმებით მეგობრებო, ყველას მე ვარ ვახო და დღეს ვიღებთ ის პოლიციელის ცხოვრებას და ვისაც წინა ვიდეო არ გიყურებიათ, ვერ გაიგებთ რომ აქ რატო ვარ, მეგობრებო, ვერ გაიგებთ. და ვიქი რომ ვისასტუმრო $100 დამიჯდა და წინა ეპიზოდში ასევე ჩავარდი მდინარეში, ზღვაში. ჩავარდი მეგობრებო და ახლა მანქანა რადგან არ მყავს, გადავწყვიტე რომ მანქანა ვიყიდო და სახლი რადგანაც არ მაქვს, გადავწყვიტე სახლიც ვიყიდო. ხო და ჯერ სამუშაო არ დამიწყია, უნდა დავიწყო ეხა. უფრო სწორად ჯერ არა. პროსტა უფრო ვთხოვე რომ მანქანა რო ისა რა. მათხოვეს რა. ხო და რო წავიდე სახლის საყიდლად და ხო უფროსმა ძალიან დიდი საყვედური მივიღე უფროსისგან. ბოლო იქნება ეს და ვსო, მაგრამ რა ვქნა ეხა გამოძახებაზე მოვდიოდი გამოძახებიდან და ესა ძალიან ბევრი მანქანა ყავს მაგ იმას მაგ განყოფილებას ძალიან ბევრი მანქანა ყავს და ეხა მივდივართ მეგობრებო სახლის საყიდლად მეგობრებო და აუ იმოძრავეთ რა, იმოძრავეთ. აუ რა ჩააჭირა, დავაი აქ ჩავაჭიროთ. კაი, კაი, всё, всё, 200 გავწურეთ მეგობრებო, რაც მთავარია და აა არ არიან ესენი რა ნელა დადიან აქ. აქ წითელი აიქცა, მაგრამ მე უნდა გადავიდე. მეგობრებო, ჩემთან არის ძალიან დიდი თოვლი და რა გამოიწერეთ და ლაიქეთ ვიდეო და აჰა ჩვენი სახლიც მეგობრებო. გადმოვიდეთ, დავათვალიეროთ. აქ გვაქვს დიდი გარაჟი, აქ შესასვლელი. აქ დავტევთ ჩვენ ორი მანქანა დაეტევა. აქ გვაქვს ასეთი მისაღები, შემოსასვლელი, აქ სამზარეულო, აქ რაღაცები, მეორე ეს კაია. და რავი, ყველაფერი გვაქვს. აქ აბაზანა. და ვიყიდი რა მოკლედ. მაგრამ კიბეები სადაა? აჰა, კიბეები. აქაც იგივე, რაღაცა ყავის ჩამოსასხმელი, აქ აივანი, რაღაცები, აქეთ მაგარი რაღაცები და აქეთ კიდე აივანი. აქეთ სავარჯიშო ოთახი, აქ მივარჯიშებ ხოლმე. ხო და აქ ბილიარდი, ძალიან მაგარი სახლია და მინდა რომ ვიყიდო ეხა დაურეკავ პატრონს. უფრო სწორედ დარეკილი მქონდა და პროსტა ანგარიშის ნომერს რომ მომწეროს რა ანგარიშის ნომერი. ანგარიში რომ გამომიგზავნოს რა და ჩავურიცხავ. ალო, ალო, გნებავთ სახლი? ხო, ისა, მე ვარ, სახლი რომ უნდა მეყიდა და რა ღირს ეხა ეს სახლი? 200,000 დოლარი ტბა. კაი, კაი, გადმოგირიცხავთ მოკლედ 200,000 დოლარს და ვიყიდი რა ამ სახლს. კარგი, კარგი, კარგი. თქვენ უკაცრავად მანქანასაც ხო არ ყიდით?. არა, მანქანას არ ვყიდი მე. კაი, მადლობა. და -200 000 ჩვენს ანგარიშზე. რავი, მოიცა დავრეკო ხო ჩაერიცხა. ჩაგერიცხა ძმა? კი, ჩამერიცხა, მადლობა. აი. ხო და ესე ჩვენი სახლი და მანქანას შემდეგ ეპიზოდში ვიყიდი, მეგობრებო, ჯობია. და რავი, კაი მანქანა მინდა. ეხა დამრჩა 700 000 ისა და 700 000-ად მაგარი მანქანა მომივა. პროსტა აქ ცოტა ეს დაავარიები მანქანა რა, სხვამ დაამტვრია და არც გაუკეთებიათ დაჟე და ჩემი მანქანას რას ერჩიან. ბენზინიც არ ჩაუმატებიათ დაჟე და ჩემ მანქანას და რაღა უნდათ. ნელა ძმა, სად გადმოდიხარ? პოლიცია რომ მოდის არ უნდა იცოდე? ბიჭო, პოლიცია რომ მოდის არ უნდა იცოდე? ბიჭო, გადმოდი აბა შენ ერთი, გადმოდი. აბა გადმოდი ერთი. აბა რატო დამეტაგე? აუ ძმა, მოიცადე. ჩემი ბრალია ეხა ეს. არაფერი არ ჭირს ძმა, შენ მანქანას პატარა აბზარული აქვს. ხო და თქვენ გავიკეთებთ ამ მანქანას. ხო და დატოვე ტელეფონის ნომერი, მე გაგიკეთებ უცებ. კაი. მიდი. ხო, პატარა ავარია შეგვემთხვა მეგობრებო, არა უშავს. ოახ ბიჭო, ეს კაცი სადაა? კიდევ ამ გავიტანე. და დაალაიქეთ მეგობრებო ვიდეო აუცილებლად, გამოიწერეთ ახი და ხო. გუშინ 27 მქონდა მეგობრებო სიცხე, ეხა არ ვიცი რა სიცხე თუ აქვს. და ასევე ძალიან დიდი თოვლია ჩემთან რეალობაში და რომ ნახოთ როგორი თოვლია, გამოიწერეთ ჩემი TikTok გვერდი და ნახავთ იქ ყველაფერს ჩემს შესახებ, რაღაც ვიდეოებსაც. ოღონდ ვერ დაბლა არ ჩაწიოთ. ვაფშე დაბლა. იმიტომ რომ დებილობა ვიდეოები მიდევს. არ მომწონს. მაგრამ ეხა კაია. კაი ვიდეოები მიდევს მეგობრებო და გამოიწერეთ აუცილებლად TikTok-ის არხი და გავიდეთ 200 followers-ზე მეგობრებო. 100 followers გადავცდით და მოდი მე დავიწყებ მუშაობას უკვე, მაგრამ ეს მანქანა დავიწყებ და ეგრევე ამ მანქანას გავაჩერებ. მოიცადე, აპლიკაცია ჩავრთო. აჰა, ჩავრთე მეგობრებო და აპლიკაცია და ეგრევე ამ მანქანას ვაჩერებ. ძალიან ცუდად დადის. ოპა, შეწყვიტე მოძრაობა. მოიცადე, ეს ავართოთ. ვართოთ მაინც ესენი რომ მიხვდნენ რომ ვინ დგას აქ და საცობი რომ შეიძლება აღარ იღვერია. გამარჯობათ, გამარჯობათ. ვაიმე რატო გამაჩერეთ? იმიტომ გაგაჩერეთ, რომ ძალიან ნელა და აქ არ შეიძლება ნელა სიარული, ძალიან ნელა სიარულიც არ შეიძლება, შენ მიდიოდი 20-ით. ხო, არ შეიძლება ასე ნელა სიარული. ამ გზაზე დაშვებული არის 60 და 60 სიჩქარით უნდა იარო, 20-ით არა. ხო, ქმნის საცობს და რავი. ხო და თქვენ დაჯარიმდებით 50 დოლარით, დოლარის ოდენობით, მეგობარო. და კიდევ უნდა გაგჩხრიკოთ. გადმობრძანდით მანქანიდან. რო არ გადმობრძანდე? მაშინ შემოbrunდი, ეხლა უნდა დაგაკავო. ძმა, მომისმინე? ისე რომ გამჩხრიკო და მანქანა რო გაჩხრიკო და რაღაცები არ შეგიძლია? კარგით, მაშინ მანქანას გავჩხრიკო. კაი, მადლა არ გაჩხრიკოთ ეხა. აა, ესე იგი ცუდი რაღაცები გინდს, ხო? რაო ბიჭო? ავტომატიო, დანაო. ესაო, ნიღაბიო. აა, ესე იგი ბანკის გასაძარცვად მიდიოდი, ხო? აბა გადმოვბრძანდი ეხა მანქანით და უნდა დაგაგავო, კარგად მოიცა ალკოტესტზე უნდა ისა ვქრა. და ამან რა ჩაიქრულა, მაგრამ აბა მოკლედ შენზე ისა ეკიპაჟი გამოვუშვით რა, იქ არის მანქანა და აუ გამექცა ეს ხო არ მეხადა. აი იქა უნდა დავეწიო, ეგერა. გამატარეთ მეგობრებო, გამატარეთ, უცებ. შენ თუ არ დაგაკავო ეხა. სად გარბიხარ ძმა? მოდი აქ. ნელა ძმა, ნელა. შენ თუ არ დაგაკავო ეხა, მოდი აქ. მოდი, კარგად იყავი. სო. სად გარბიხარ, ა? უკაცრავად. გეხვეწები, ძალიან მეჩქარება რა. არ მაინტერესებს ძალიან გეჩქარება თუ არა, ძალიან ჩქარა მიდიოდით და კიდევ გაასწარეთ კიდევ იმ მანქანას ძალიან 1 200-ით მაინც მიდიოდით. ძლივს დაგეწიეთ. აა, ბოდიშით რა, ბოდიშით რა. არანაირი ბოდიში ეხა თქვენ რა დაგაწერებათ $100 ოდენობით ჯარიმა ძალიან მაღალი სიჩქარის გამო. აჰა, ირებეთ თქვენი ჯარიმა და მოდი ეხა ალკოტესტზედაც შენ გამოწმებთ. ხო და მედი. ოპა, დასვამია 100%-ით. მაშინ უნდა ჩამოგართვათ მართვის მოწმობა და გადმოვბრძანდით მანქანიდან ეკიპაჟს ეხა გამოვიძახებ თუ ევაკუატორს ან რაღაცა თქვენი მანქანა საჯარიმოზე გადავა. ხო და თქვენ კიდე წაბრძანდებით სახლში. ეხავე გამოვიძახებთ ტაქსის და წაბრძანდებით სახლს. ტაქსი გამოვუშვით რა. ნასვამია და უნდა წაიყვანოთ სახლში. კარგი, კარგი. ხო, ტაქსი გამოშვებულია, ევაკუატორიც მოვა. და აქ ხო არ მშვიდობა ძმა. კი, არის. კარგად არის ყველაფერი. აა წავედით ახლა მეგობრებო კიდე. მგონი არაფერი აღარ ხდება მეგობრებო. გავთიშოთ სირენები. და მეგობრებო, ჩემი TikTok-ის ლინკი იქნება აღწერაში, ასევე ჩემი ორივე არხის ლინკი. მაგრამ შეიძლება DGV ტრიო აღარ იყოს ის არხი, მეგობრებო, რაზედაც ვიძახოდი, DGV ტრიო შეიძლება შევუცვალო სახელი, იმიტომ რომ სხვა შემოდის ეხა, იმიტომ რომ შეიძლება გიორგი წავიდეს და რავი. მოდი იქ დავაყენოთ განყოფილებაში მანქანა და დავასრულოთ ჩვენი ვიდეო. მეგობრებო, და ასე დავაპარკინგებ. არ დავარტყა აქ პოლიციის მანქანას რა. სო, დაყენებულია, დაპარკინგებულია და ეს იყო ჩვენი ვიდეო. თუ მოგეწონათ ვიდეო, დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი და დაახვამდე და შემდეგ ვიდეოში მანქანას ვიყიდით. თუ ამ ვიდეოს ავიყვანთ 10 ლაიქზე ან 20 ლაიქზე უფრო კაი იქნება მეგობრებო..